ესე იგი ჩვენ ვისაუბრებთ პრინციპში პროტესტის ტრადიციაზე, ან კულტურაზე თუ გნებავთ საქართველოში. გარკვეულწილად შევეხებით ალბათ მორალის საკითხებსაც, შესაბამისად ცენზურის, აკრძალვებისა და დაშვებების საკითხებს. და რაღაცნაირად შევეცდები, რომ ისე რეტროსპექტიულად მოვყვე 80-იანი წლებიდან დღემდე რაღაც პროცესები გავიხსენო. პრინციპში ეს ჩემთვის არ არის უცხო, იმიტომ რომ ახალგაზრდებთან ერთად, სტუდენტებთან ერთად ვსაუბრობდი სწორედ ამ თემებზე და პლუს ჩემი ბოლო რომანიც, პატარა ქვეყანაც, სწორედ ამ თემებს უტრიალებს, როგორც პერიოდის თვალსაზრისით, ქრონოლოგიის კუთხით, ანუ თხრობა იწყება 80-იანი წლებიდან, ასევე თემების თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ აქაც ხდება ეს თემები, იმიტომ რომ ეს თემები არის ძალიან აქტუალური. ჯერ ერთი თურმე ერთი წელიწადი გასულა იმ საპროტესტო აქციებიდან, რომელიც პარლამენტის წინ მოეწყო ბასიანის, კლუბი ბასიანის დარბევის შემდგომ, როდესაც ახალგაზრდები იქ გამოვიდნენ და არა მხოლოდ ახალგაზრდები და აპროტესტებდნენ აი ამ სახელმწიფოს მხრიდან განხორციელებულ ძალადობრივ და პრინციპში გაუგებარ აქტს, შემდეგ ეს რაღაც სხვადასხვა პროცესებში გადაიზარდა, თუმცა მე არ განვიხილავ ამ საპროტესტო აქციებს რაღაც და მიუხედავად იმისა, რომ საბაბი იყო რაღაც ერთი კონკრეტული მოვლენა, მე ამ საპროტესტო აქციებს განვიხილავ რაღაცნაირად ასე ვთქვათ ლოგიკურ ჯაჭვში ვხედავ თვითონ პროტესტის კულტურაზე თუ კი ვსაუბრობთ. ალბათ ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი სახეხატებები იყო, ხო, ასე ვთქვათ იმიჯები, როგორც იტყვიან ეს როდესაც ეს კლუბი გამოვიდა პარლამენტის წინ, იქ ყველას ახსოვს ეს ცნობილი ისეთი რაღაცნაირი ცეკვა პოზიცია, მე ვიტყოდი ასე, როდესაც კონცეპტუალური გართობა, რომელიც გამოვიდა მიწის ქვეშეთიდან თუ აი ამ სწორედ საკლუბო იატაკქვეშეთიდან გამოვიდა ასე ვთქვათ სისტემურ სივრცეში პარლამენტის წინ. შემდეგ ჩვენ გვახსოვს ეს ცნობილი ძალიან მრავალგვაროვნად ინტერპრეტირებული და შეფასებული ცეკვა 9 აპრილის მემორიალზე, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო იყო. და რომელზედაც ბევრი აღშფოთდა და სწორედ მორალური თვალსაზრისით, რომ თქვათ რატომ იცეკვა ამ გოგონამ იქ, სადაც 29 წლით ადრე მოხდა 9 აპრილის ტრაგედია, რომელიც ესეთი საკრალიზებული ადგილია და რამდენი ადამიანი დაიღუპა და რატომ იქ ცეკვა და რატომ ასე. რაც შეეხება თვითონ შარშანდელ პროცესებს, ხო? პროტესტის კულტურა საქართველოში ალბათ, რა ვიცი, დაიწყო პროტესტის პროცესი უпростоრად საქართველოში, მას შემდეგ რაც საქართველო შეიერთა, დაიპყრო რუსეთის იმპერიამ 1801 წელს ქართლ-კახეთის სამეფო და 1812 წლიდან უკვე იმერეთის სამეფო და შემდეგ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სამთავრობოები, სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ფორმით მიმდინარეობდა, მაგრამ პრინციპში როგორც კი დაკარგა საქართველომ თავისი ამგვარი პოლიტიკური იდენტობების ნიშნები, იმავე პერიოდშივე ამა თუ იმ ფორმით დაიწყო აჯანყებები, რომელიც იყო უმეტესწილად ცხადია, ან დაჟილი, ან გადათელილი, ან სისხლში ჩახშობილი და ასე შემდეგ, მაგრამ ეს კულტურა იყო ყოველთვის. და ყველაზე მძიმე დროსაც კი. ძალიან შორეული, ასე ვთქვათ, ათვლის წერტილი რომ არ ავიღო და უფრო აქეთ რომ წამოვიდი, ასე ვთქვათ, სადაც უკვე შემიძლია ვთქვა, რომ მე ვარსებობდი ფიზიკურად, მაგრამ შეიძლება ცნობიერად ვერ აღვიქვავდი ამ ყველაფერს, რაც ჩემს გარშემო ხდებოდა, მაგრამ მე უკვე ვარ პრინციპში მონაწილე საპროტესტო ბოლო მნიშვნელოვანი ტალღის დასაწყისისა, ვიმეორებ ცნობიერად არა, იმიტომ რომ მაშინ 1 წლის ვიყავი 1978 წელს, მაგრამ 1978 წლის 14 აპრილი მე არ ვიცი რას ვაკეთებდი, რას მოგვაწეობდი იმ დღეებში 1 წლის ასაკში, მაგრამ ფაქტია, შინაგანად ვიქნებოდი ჩართული იმ პროცესში, რაშიც იყვნენ ჩართული ჩვენი მშობლები და არა მხოლოდ ეს არის ალბათ 1978 წლის 14 აპრილი, როდესაც ადამიანებმა საქართველომ
უპირველეს ყოვლისა სტუდენტებმა დაიცვეს ერთადერთი შემორჩენილი მთავარი იდენტობის იარაღი, რომელიც დარჩა საქართველოს მას შემდეგ, რაც მას გაუქმეს იდენტობის უმნიშვნელოვანესი ფენომენები, მაგალითად, ვიმეორებ სახელმწიფოებრიობა, ამ თქვათ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალურობა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი იყო საქართველოსთვის საუკუნეების განმავლობაში და დარჩა ენა. ენაც რომ დაგვეკარგა, რასაკვირველია, ჩვენ დავკარგავდით საკუთარ თავს. და რუსიფიკაციის ესეთი დიდი მცდელობები, რომ ჩვენ გავერუსებინეთ და ეს მოახერხა რუსეთის იმპერიამ სხვადასხვა ერებთან, ეთნოსებთან მიმართებაში, როდესაც მათ ეს იდენტობაც კი დაუკარგა, დიდი ბრძოლის და დიდი გონიერების და დიდი გამჭრიახობისა და იღბლის წყალობითაც ჩვენ გავუფრთხილდით, ჩვენ შევინარჩუნეთ ენა, რომელიც არის ძალიან ძველი და ჩვენ შევინარჩუნეთ ჩვენი ლიტერატურის წყალობით უპირველეს ყოვლისა, ხო? იმ ლიტერატურისა, რომელიც დაიწყო 15 საუკუნის წინ საქართველოში შუშანიკის წამებით. და ეს ენა, რომლითაც ჩვენ ვკითხულობთ 15 საუკუნის წინ დაწერილ ტექსტს, ეს ენა დღესაც ფუნქციურია. ხო, ეს სხვანაირია რაღაც კუთხით, მაგრამ ეს იგივე ენაა და ეს ტრადიცია არ წყდება. ჩვენ მოუყვებით ამ ამბავს, აი ამ პროცესში ვართ, ხო? ამიტომ რუსიფიკაციის ეს მორიგი მცდელობა სუსლოვის და ეგრეთ წოდებული ბრეჟნევის კონსტიტუციის კანონპროექტისა, სადაც საქართველოს ასე ვთქვათ, ქართულ ენას სახელმწიფოებრივი სტატუსი ერთმეოდა, რაღაცა ძალიან უცნაური რაღაცა მოხდა, იმიტომ რომ ეს არის კლასიკური ტოტალიტარიზმის პერიოდი, ძალიან საშიში პერიოდი, 1978 წლის 18 წელი, სულ რაღაც ერთ წელიწადში საბჭოთა კავშირი შევა ავღანეთში და დაიწყებს შეყოფს თავს ამ საშინელ უბედურებაში, მაგრამ მისთვის დამანგრეველ უბედურებაში. ამიტომ ეს ძალიან სახიფათო ქვეყანაა, თითქმის 20 წლით ადრე ზუსტად ამ ქვეყანამ 9 მარტს 1956 წლისა გადაუარა თბილისის ცენტრში ასევე სტუდენტებს, სადღაც 100 თუ 150 ბოლომდე დღემდე არ არის ასე ვთქვათ ცხადი, რამდენი ადამიანი დაიღუპა მაშინ 9 მარტს 1956 წელს და ესეც რასაკვირველია, აუცილებლად უნდა ჩავთვალოთ როგორც ჩვენი პროტესტის ასე ვთქვათ ტრადიციის დაწყების ერთ-ერთ ელემენტად, მაგრამ ნუ იქ ესე ვთქვათ მიზეზზე ჩვენ შეიძლება რომ ვიმსჯელოთ, ხო? ცნობილია რომ ეს ვთქვათ სტალინთან მიმართებით დაიწყო ეს ყველაფერი, სტალინის კულტის კრიტიკაზე საპროტესტო რეაქციით, რომელიც შემდეგ გადაიზარდა უკვე ეროვნულ ელემენტში, თქვათ საქართველოში, თბილისში. და აი 20 წლით ადრე მათ გადაახვრიტეს პირდაპირ ახალგაზრდები 1956 წლის 9 მარტს, სხვა შორის ძალიან ცოტა ტექსტი არსებობს, რომელიც ამ ამბავს აღწერს და ფაქტობრივად არ არსებობს ფოტომასალა, არსებობს ნახატები თუ არსებობს სხვადასხვა მხატვრისა, მაგრამ ტექსტები ერთი-ორ უნდა შეგვიძლია გავიხსენოთ, მაგალითად შეგვიძლია, არ ვიცი, 9 მარტი გავიხსენოთ ოთარ ჩხეიძისა, მე მახსენდება ნუგზარ შატაიძის 9 მარტი მოთხრობა და მე კიდევ არის რაღაცა ტექსტები, მაგრამ ნუ ეს ამბავი კიდე ალბათ ითხოვს აღწერასა და ანალიზს, ხო? მაგრამ აი ასევე რო დაუბრუნდეთ 1978 წლის 14 აპრილს, ხო, ეს საშიში პერიოდი, იმიტომ რომ ამ 78 წლის შემდეგ, ფაქტობრივად 11 წლის შემდეგ თბილისში მოხდება 1989 წლის 9 აპრილი, ასე რომ წარმოიდგინეთ 9 აპრილამდე 10 წლით ადრე რა სახიფათო იქნებოდა ქართული ენის დაცვა, მაშინ, როდესაც ბრეჟნევის კონსტიტუციით მოსკოვი, რომელიც მაშინ იყო იმპერიის დედაქალაქი და ჩვენ შესაბამისად რუკაზე არ ვარსებობდით, დანარჩენი მსოფლიოსათვის ჩვენ ვიყავით რუსები, აი ეს იყო უკვე გაცხადებული, რომ ეს უნდა მომხდარიყო, მაგრამ გადარჩა. ვიმეორებ, ბევრი კომპონენტის გათვალისწინებით თუ გაუთვალისწინებლად, ქართული ენა შეინარჩუნა საქართველომ, როგორც სახელმწიფო ენა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფსიქოლოგიური და ეროვნული ფაქტორი იყო და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი პროცესის დასაწყისი. ჯერ არ არის ეგრეთ წოდებული გარდაქმნა, პერესტროიკა ამის ასე ვთქვათ, ჰაერში არ ტრიალებდა ნამდვილად ამ პერესტროიკის სუნი, ამიტომ არანაირ გამჭვირვალებაზე და არანაირ დემოკრატიაზე რაღაცა ნიშანწყალიც კი არ ჩანდა და ამიტომ ეს იყო ძალიან
რისკიანი სამწუხაროდ არ არის ფაქტობრივად არ არსებობს ფოტომასალა ამ საპროტესტო მოძრაობებისა, არსებობს მოგონებები, ერთ-ერთი ბრწყინვალე მოგონება ეკუთვნის აკაკი ბაქრაძეს, რომელიც ძალიან აქტიურად იცავდა ქართულ ენას, ნომენკლატურისაგან, ცენტრალური კომიტეტისაგან, ასევე უნდა ვთქვათ, რომ კოლეგა მწერლებისგან, მადლობა ღმერთს, რომ მწერლების საკმაოდ მე ვერ ვიტყვი დიდმა ნაწილმა, მაგრამ გამორჩეულმა ავტორებმა შეინარჩუნეს სიმტკიცე ძალიან დიდი რისკისა და შიშის ფასად და მათ დაიცვეს ქართული ენა, სხვათა შორის ზუსტად აი ამ შენობაში, სადაც ახლა ვართ, მწერალთა სახლში, რომელიც მაშინ მწერალთა კავშირი იყო, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ მაშინაც ესე კლასიკური თამაში იყო კონფორმიზმისა, სადაც ბევრი ქართველი მწერალი მათ შორის, რომელიც ქართულ ენაზე წერდა, ამბობდა, რომ ხო აბარა რუსული უნდა იყოს თავარი ენა საქართველოში. რაზეა ლაპარაკი? იმიტომ რომ ეს არის ბრძანება ჩამოსული ზევიდან. მაგრამ ენა დაიცვა საქართველომ მე მომწონს ძალიან, რომ აკაკი ბაქრაძე აღნიშნავს ამას, რომ სტუდენტებს ერთადერთი პლაკატი ჰქონდათ და ამ პლაკატზე იყო გამოხატული ის ასოები, რომლითაც და ის მოდელი, ის ფორმულა, რომლითაც ყველა ბავშვი იწყებს ქართული ენის სწავლას. ეს არის აია. იაკობ გოგებაშვილის გენიალური ფორმულა, ხო, სადაც ასოების სწავლას იაკობ გოგებაშვილი გვაწყებინებს უკვე იდეის აღქმით. ანუ პირდაპირ ჩვენ ვიწყებთ სწავლას წინადადების თქმით, არა მხოლოდ ასოებს ვიმეცებთ, არამედ უკვე წინადადებას ვამბობთ. აია. ისეთი რაღაცნაირად ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის და აი ეს აია იყო ერთადერთი ფაქტობრივად ლოზუნგი, საპროტესტო ლოზუნგი, რითიც ქართული სტუდენტობა იცავდა თავის მეხსიერებას და თავის მომავალს, ხო? და ასევე არის, ასე ვთქვათ, ბევრი მოგონება იმის შესახებ, რომ ვთქვათ, პომადით გოგონები იწერდნენ თეთრპერანგებზე, სწორედ აი ამ აიას და ასე შემდეგ. და შემდეგ უკვე რასაკვირველია 80-იანი წლები, რომელიც ძალიან საინტერესოა, უკვე ეროვნული მოძრაობა შედის ძალიან მნიშვნელოვან პროცესში და მოშიმშილეები, დისიდენტები უკვე უფრო ძლიერდება ეს მოძრაობა. სხვათა შორის ძალიან საინტერესოა, რომ ის ადამიანები, სტუდენტები, რომლებიც თქვათ, შიმშილობენ მაშინდელი მთავრობის სასახლის კიბეებთან, ან საერთოდ რუსთაველის აი ამ გამზირზე, რომელიც მართლა საკრალური ადგილია, ყოველ შემთხვევაში ისტორიული ნამდვილად არის, ხო? სადაც ანუ ყველა ისტორიულ-პოლიტიკური მოვლენა ბოლო პერიოდისა ხდება აი იქ, რაღაცნაირი ეპიცენტრია, ხო? პოლიტიკურად ყოველთვის დუხს ეს ადგილი, ანუ ისტორია ხმიანებს, შეიძლება ასე თქვას, ისტორიის სული არის ამ ადგილზე ნამდვილად და ძალიან საინტერესოა ის, რომ აი ეს მოშიმშილეები ახალგაზრდობა უმეტესად და თუმცა არა მხოლოდ, როდესაც ითხოვდნენ ეროვნულ თავისუფლებას, დამოუკიდებლობას უკვე 88 წლიდან, განსაკუთრებით კი ეს 99 წლის პერიოდი, აპრილის დასაწყისი, რომელიც მერე ტრაგიკული კულმინაცია იყო 1999 წლის 9 აპრილის ღამე, როდესაც საბჭოთა ჯარებმა გადაგვიარეს და დაგვიხოცეს იმ ღამეს 19 ადამიანი, მაგრამ ჯამში საერთოდ 21 და შემდეგ უამრავი ადამიანი დაიწამლა. აი მანამდე, სანამ ეს ახალგაზრდები იქ შიმშილობდნენ და ამ დემონსტრაციებში იღებდნენ მონაწილეობას, რასაკვირველია, საბჭოთა პრესა, ქართული საბჭოთა პრესა მათ ესხმოდა თავს. თუკი ჩვენ გადავხედავთ იმ დროინდელ გაზეთ კომუნისტს, ან თბილისს, ან ახალგაზრდა კომუნისტს, ან სხვადასხვა, ჩვენ იქ წავიკითხავთ ასეთ შეფასებებს იმ ახალგაზრდების მიმართ. ესენი არიან ნარკომანები, ესენი არიან ლოთები, რას გვანან ეს ახალგაზრდები, რა დაგვემართა, რა დაემართა ქართულ ახალგაზრდობას, გონს მოდით, იმიტომ რომ ბუნებრივია ეს პრესა, იდეოლოგია, მამები ითხოვენ შვილებისაგან, რომ გონს მოვიდნენ ისინი და რას აკეთებენ, ხო? რატომ ვახსენე ახლა ეს ეპიტეტები? ეს ეპიტეტები გამახსენდა სწორედ შარშანდელ აქციებთან მიმართებაში, როდესაც სწორედ ასე ვთქვათ, ბასიანის დაცვის, უბრალოდ არა ბასიანის, არამედ უფლებების
დაცვის კუთხით ახალგაზრდები, რომლებიც იქ იდგნენ და ის გოგონაც, რომელიც მე ვახსენე, რომელიც მემორიალზე ცეკვავდა, რასაკვირველია ჩვენ მოვისმინეთ ეპითეტები მათ მიმართ, რომელიც აბსოლუტურად მსგავსი იყო იმ ეპითეტებისა, რომელიც ჩვენ გვესმოდა, ან წაგვიკითხავს, ან შეგვიძლია წავიკითხოთ, როდესაც ჩვენ ვიხსენებთ 9 აპრილის მოვლენებს და იმ მოვლენებს, რომელიც უძღვოდა წინ 9 აპრილს, ხო, ჩვენ გვახსოვს შარშანაც სხვადასხვა მედიიდან, გაზეთებიდან, სოციალური ქსელებიდან, ნარკომანები გადაგვარებულები, ასე თქვათ, ტრადიციის არ გქონენი, ვინ გაგზარდათ, რა მშობლების მშვილები ხართ, უბრალოდ ერთი და იგივე აბსოლუტურად სტილით და რიტორიკით. ეს არ არის შემთხვევითი, რასაკვირველი, იმიტომ რომ რასაკვირველია ასეც იქნებოდა. უბრალოდ განსხვავება იმაში მდგომ, რომ იმათ, ვინც ჩათვალეს, რომ გოგონა, რომელიც მემორიალზე ცეკვავდა, ის რაღაცა გამომწვევად შეუსაბამო რაღაცას აკეთებდა რუსთაველის გამზირისათვის და იმ ადგილისათვის, ის მე ვფიქრობ ძალიან ცდება. სინამდვილეში ეს იყო საკმაოდ ტრადიციული ამბავი და ძალიან ლოგიკური, რაც იქ მოხდა. იმიტომ რომ თუ კი 1988-99 წლებში ახალგაზრდები, რომლებიც იქ შიმშილობდნენ და საპროტესტო აქციაზე იდგნენ თუ იწვნენ უბრალოდ იქ შიმშილობის დროს, ისინი ითხოვდნენ ეროვნულ დამოუკიდებლობას და ეროვნულ თავისუფლებას. შარშან ახალგაზრდები ითხოვდნენ პიროვნულ თავისუფლებას. და თუ კი ჩვენ ილია ჭავჭავაძეს დავესესხებით, ძალიან მნიშვნელოვანი ფორმულა, მნიშვნელოვანი აზრი, კონცეფტი გაგვახსენდება. ილია ჭავჭავაძე ბრძანებს, არ არსებობს ეროვნული თავისუფლება პიროვნული თავისუფლების გარეშე. ცნობიერად მონა ვერასოდეს ვერ მოუტანს თავისუფლებას ვერც საკუთარ თავს და ვერც საზოგადოებას, შესაბამისად ვერც ერს. ანუ პიროვნული თავისუფლება არის მხოლოდ იმის შესაძლებელი, რომ შენ ზოგადი თავისუფლება მოუტანო შენს გარემოს. ანუ ისტორიაში შეიტანო თავისუფლების ეს იდეა, ხო? და ბუნებრივია, რომ 99 წელს ჩვენ არ გქონდა ეროვნული თავისუფლება. დღეს ჩვენ გვაქვს ეროვნული თავისუფლება, შესაბამისად ისინი, ვინც შიმშილობდნენ ახალგაზრდები 1999 წელს, ისინი თავისი პიროვნული თავისუფლების ხარჯზე ითხოვდნენ ეროვნულ თავისუფლებას. გასულ წელს კი იმ პირობებში, როდესაც ჩვენ დამოუკიდებელი ქვეყანა ვართ, მართალია ჩვენ ეროვნულ თავისუფლებას პრობლემები აქვს, მაგრამ დამოუკიდებელი ქვეყანა ვართ, თავისთავად ცხადია, ეროვნული თავისუფლების მოთხოვნა ესეთი აქტუალური არ არის, ძალიან აქტუალურია სწორედაც ეროვნული თავისუფლების პირობებში პიროვნული თავისუფლების მასშტაბებისა და ტერიტორიის გაზრდა. და მე ვიტყოდი, რომ 80-იანი წლების ბოლოს ადამიანები, რომლებიც ეროვნულ თავისუფლებას ითხოვდნენ და თავისუფლებისთვის იყვნენ იქ, მათ შორის იმ თავისუფლებასაც ითხოვდნენ და იმ თავისუფლებისთვის გაწერეს თავი, რა თავისუფლების სახელითაც და ენერგიითაც თუნდაც უფლება აქვს გოგონას, რომ 9 აპრილის მემორიალზე იცეკვოს. აი, როგორც უნდა და რაც უნდა ისქნას და როგორც უნდა ისე გამოხატოს საკუთარი თავი და საკუთარი თავისუფლება. აი ამ უფლებისთვისაც ასე ვთქვათ, შიმშილობდნენ და დემონსტრაციაზე გადიოდნენ ადამიანები 80-იან წლებში. ამ თავისუფლების უფლების გამოც, რომ ადამიანებს ქონოდათ იმის უფლება, რომ ყოველგვარი კონიუნქტურის და მორალისტების, იდეოლოგიზირებული მორალისტების ამ ასე ვთქვათ, კაკაფონიის გაუთვალისწინებლად გააკეთონ ის, რაც მათ უნდათ. ხომ თუ კი ეს არ ვნებს სხვის უსაფრთხოებას და სიცოცხლეს და ჯანმრთელობას, ხომ? აი ეს თავისუფლებაა, ხო? ამიტომ სინამდვილეში მე ძალიან დიდ ასე ვთქვათ, დრამატურგიულ ლოგიკას ვხედავ იმაში, რაც ხდებოდა 80-იანი წლების დროს და რაც დღეს ხდება. არა მხოლოდ შარშან რაც მოხდა, არამედ დღეს რაც ხდება. ხო, ეს არის პროცესი. თავისუფლებების მოპოვება ეს არის პროცესი, ხო? უამრავი ასპექტით ჩვენ არ ვართ თავისუფლები, რა კუთხით, ხომ? ეხლა საბჭოთა კავშირი დაშლილია პოლიტიკურად, მაგრამ მენტალიტეტში ის ხომ არსებობს, ხო? როგორც ასე ვთქვათ, ტოტალიტარიზმი მენტალიტეტში ხო რაღაც ფორმით არსებობს. სხვადასხვა ინსტიტუციებს საერთოდ ექსკლუზივი აქვთ ამ ტოტალიტარიზმზე აღებული, ანუ რა იგულისხმება აქ, სადაც არსებობს დოგმა და ამ დოგმას უნდა მოვერგოთ, ამ ნორმებს უნდა მოვერგოთ და ისე ვიცხოვროთ, როგორც ეს ამ
ნორმით არის განსაზღვრული და ღმერთო ჩემო, რა ნორმები, ვინ შეთანხმდა ამ ნორმებზე, თუ კი შევლაპარაკობთ თავისუფლებაზე და თუ კი შევლაპარაკობთ საკუთარი თავის გამოხატვაზე და თუ კი ეს ჩვენი საკუთარი თავის გამოხატულება მხოლოდ და მხოლოდ რაღაც ისეთ აბსტრაქტულ რაღაცებს ეხება, რომელზედაც ჩვენ შეგვიძლია ვიკამათოთ, მაგალითად გრძნობებს. ხო? თუ კი ეს ვიმეორებ, არ ეხება ჩვენ უსაფრთხოებას, თქვა სიცოცხლეს, ჯანმრთელობას და ასე შემდეგ. მაშინ თუ კი ამ ყველაფერს არ ვეხებით, ვის რა უფლება აქვს, რომ ვიღაცას მაგალითად მოთხოვოს, რომ 17 მაისს დაჯდეს სახლში და ნუ გამოვა გარეთ. ნუ დამანახებს საკუთარ თავს, ხომ? აი ახლა მაისია და მაისი ჩვენთან ყოველთვის ძალიან აქტუალურია, ხო, აქტიურია. აი ახლაც ხო იგივეა, ესეც ეს ამბავია, ხო? აბა სადამდე გვექნება ჩვენ იმის ინტელექტუალური გააზრების უნარი, თუ რა არის თავისუფლება? დიახ, თავისუფლება ინტელექტუალური აზრია. თავისუფლება ძალიან რთული აზრია სინამდვილეში. ეს არ არის საყოველთაო აზრი. და საყოველთაო არ ყოფილა არც მათ შორის საბჭოთა დროს. მათ შორის კი არა, ყველაზე მეტად სწორედაც რომ ინტელექტუალური იყო თავისუფლების იდეა. ინტელექტუალები ლაპარაკობდნენ საბჭოთა დროს საქართველოს დამოუკიდებლობაზე. აბა აბსოლუტური უმრავლესობა ობიექტურ თუ სუბიექტურ მიზეზთა გამო ძალიანად შეგუებული იყო იმ პირობებს, რომ საქართველო არ უნდა ყოფილიყო თავისუფალი. და რომ საქართველოს დედაქალაქი ისევე როგორც დანარჩენი 15 რესპუბლიკისა უნდა ყოფილიყო მოსკოვში. და დიახ, დისიდენტები ინტელექტუალები იყვნენ. ხო, ეს ინტელექტუალები ზვიად გამსახურდია მერაბ კოსტავა და სხვები, ესენი ინტელექტუალები იყვნენ, რომელთაც სწორედ ინტელექტუალურად შეიმუშავეს ეს იდეა. და ძალიან საინტერესოა იცით, როდესაც საპროტესტო მუხტზე ვლაპარაკობთ, ჩვენ აქ ისიც უნდა გავიხსენოთ, რომ ისიც უნდა ვაღიაროთ, მოდი, რომ ის ადამიანები, ანუ იდეა, რომელიც შეიძლება რაღაც დროს იყოს ძალიან მარგინალური, ძალიან აკრძალული და ვიღაცას ეჩვენებოდეს, რომ ეს იდეა უბრალოდ რაღაცა ფანტასტიკაა და ამის ხმამაღლა ამ იდეებზე ლაპარაკი შეუძლებელია. ის იდეა, რომელიც 20 წლის წინ, 30 წლის წინ გვეჩვენება მარგინალურად, დღეს შეიძლება იქცეს ნორმად. მაგალითად, თუნდაც ისეთი საყოველთაო იდეა, როგორც არის თავისუფლება. ახლა ხო ყველანი თავხდებით, რომ საქართველოს დამოუკიდებელი ქვეყანა უნდა იყოს. ასე არ თანხმდებოდა არავინ ძალიან მცირე ადამიანების გარდა 80-იან წლებში, რომ საქართველოს დამოუკიდებელი ქვეყანა უნდა იყოს. მერაბ კოსტავას სახელი დღეს ქვია პროსპექტებსა და მოედნებს და ზვიად გამსახურდიას დღეს დასტერიან, ასე ვთქვათ, ყველა ჯურის ზვიად გამსახურდიას გულშემატკივარი თუ ფარისეველი თუ აფერისტი თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღეს იქცნენ ესენი ეროვნულ გმირებად, ხო თორე სინამდვილეში მერაბ კოსტავა 80-იან წლებში აბსოლუტური უმრავლესობისათვის ის იყო ფსიქოპატი, გიჟი არანორმალური. და რატომ იყო ის გიჟი და არანორმალური, რომელთან ურთიერთობაც საშიშია და საფრთხოა უმრავლესობისთვის, ხო? იმიტომ რომ ის ლაპარაკობდა არავითარ შემთხვევაში სინამდვილეში არანორმალურ იდეებზე, არამედ ისეთ იდეაზე, რომელიც დღეს ნორმაა, თავისუფლებაზე. ნუ თავისუფლებაზე ლაპარაკი და ქვეყნის თავისუფლებაზე ლაპარაკობდა, ხო? ქვეყნის თავისუფლებაზე ხმამაღლა ლაპარაკი 80-იან წლებში იყო სიგიჟე. უმრავლესობა იდეას, რომელიც დღეს არის საყოველთაო, მაშინ თვლიდა სიგიჟეთ. თავისუფლებას. ახლა ყველანი მთავრდებით. შესაბამისად, ის რაც ეს დღეს გვეჩვენება, რომ რაღაც არის არანორმალური, სიგიჟე და მიუღებელი, იცით რა არის, გავა ცოტა ხანი და ყველანი მივხვდებით, რომ ეს ჩვენ მიყავით ამ იდეისგან ძალიან შორს და ჩამორჩენილები. და იდეის პრობლემა კი არ ყოფილა, არამედ ჩვენი პრობლემა ყოფილა. აი ამაშია საქმე, ხო? ამიტომ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ აი ამ იდეებზე, ამიტომაც მე ვამბობ, რომ ეს ინტელექტუალური იდეებია და ინტელექტუალური იდეები ცით რა არის, არასოდეს მასობრივად ასე არ ჩნდება. არასოდეს ეს ბრბოს არ მოაქვს რაღაცა იდეა, რომელიც გულისხმობს განვითარებას და რაღაცა ტიპის პროცესს ყოველთვის ყველაზე მნიშვნელოვან იდეებს ერთგულებენ და ატარებენ ხშირად თავისი რეპუტაციისა თუ ზოგჯერ სიცოცხლის ფასად ატარებს ამას უმცირესობა. მცირედნი 1-2-3 ადამიანი ამბობს ამას და შემდეგ უკვე უმრავლესობა მათ მიყვება. არასოდეს ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ქორო, კოლექტივი, ასე ვთქვათ, განვითარების პროცესს არ წარმართავს. ყოველთვის მცირედნი არიან. 1, 2, 3, 4, 5, ხო? ნებისმიერი, თქვათ, კულტურა გინდათ ავიღოთ თუ
რელიგია თუ თქვა ქრისტიანობის შემთხვევაში რასაკვირველია ეს არის, ხო? აბა ქრისტიანობა სწორედ მარგინალების რელიგიაა, ხო? განდევნილებისა და მიწისქვეშეთში და იატაკქვეშეთში უფრო სწორედ მყოფი ადამიანების და ასე ვთქვათ მოციქულები სახარებიდან რასაც ჩვენ ვკითხულობთ და მოციქულთა საქმენიდან ჩვენ გვახსოვს რა იყო ეს, ხო? როდესაც რომის იმპერიის აბსოლუტური მარგინალები იყვნენ ეს ადამიანები და მანამდეც ქრისტეს ცხოვრება, იესო ქრისტეს ცხოვრებაც რა არის, ხო? ეს სრული მარგინალია ამ გაგებით, მაგრამ როგორი იდეაა? ისეთი იდეაა, რომელიც აბსოლუტურად არ ესმოდათ, მაშინ მიუღებლად მიიჩნევდნენ და ამ იდეის გამო ამ მცირეც ხო, რამდენი იყვნენ? 12 იყვნენ, ხო? ერთი მოციქული გამოაკვდათ 13 მატათას ჩათვლით, ხო? ვინ დგას? ქრისტეს როდესაც ჯვარს აცავენ, ხო? 4 ადამიანი დგას, აქედან უმრავლესობა ქალებია და ერთადერთია მხოლოდ მისი საყვარელი მოწაფე იოანე. ცოტანი არის, ყველა გაქცეულია, პეტრეც კი გაიქცა, პეტრემაც კი შეატოვა, ხო? ქრისტე გეცამანის ბაღში, მას შემდეგ რაც მონა მალქოს ყური მოკვეთა, შემდეგ სამჯერ უარყო მან, ხო? ქრისტე მისი მოძღვარი, ხო? ისიც კი ყველა მარტო დარჩა სრულიად. ცოტანი იყვნენ ძალიან, ხო? მაგრამ შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იდეა ასე ვთქვათ, იყო მცირე, ან იდეა არ იყო მასშტაბური, ხო, იმიტომ რომ აქამდე ხო არ ყოფილა რომ ადამიანს ეთქვა და ადამიანისთვის ესწავლებინათ რომ მოყვასიც ისე უნდა გიყვარდეს როგორც საკუთარი თავი და მეტიც მტერიც კი ისე უნდა გიყვარდეს როგორც საკუთარი თავი. ეს აქამდე არ ყოფილა, აქამდე იყო კბილი-კბილისწილ. რომ სიყვარულია, ასე ვთქვათ, გამოსყიდვის მთავარი ელემენტი და მთავარი ღირებულება, ასეთი რაღაცა არ ხდებოდა, იცით? და ამ პარადიგმამ შეცვალა ყველაფერი საბოლოო ჯამში. ამიტომ და სწორედ სახარება გვეუბნება ამას, თუ კი მაინც ქრისტიანებზე საუბრობდა, ქრისტიანულ პრინციპებზე ვლაპარაკობდა, დღეს ამიტომაც ავლაპარაკდე ამაზე, იმიტომ რომ აი სწორედ ამ ფალსიფიკაციას ხედავ ქრისტიანული იდეალების და ვულგარიზაციას, როდესაც ვიღაცა ნეოკომკავშირელ პოპულისტ, ასე ვთქვათ, დემაგოგი, რომელიც პლუს რაღაცა ისეთ გამორჩენით პოლიტიკური თუ კონკრეტული კაპიტალის მიღების თვალსაზრისით ამკვიდრებს ამ წილხვედრობის რაღაცა დღეს, ხომ? აი სწორედ აქ უნდა გაგვახსენდეს, თუ რასახიფა თუ აი ამ მყირალა უმრავლესობის ხმა, ხო? და სწორედ სახარება გვეუბნება, ხომ? ამიტომაც ვლაპარაკობ, ვიხსენებ ამ სახარების იდეებს, რომ რაოდენ დიდია სიხარული, თქვათ, მწყემსისა, რომელიცაც ერთი ცხვარი დაეკარგება და 99 ცხვარზე იმ ერთი დაკარგულის პოვნა ბევრად უფრო გააბედნიერებს მას, ვიდრე მასთან არსებული 99-ისა. იმიტომ რომ იმ ერთის მნიშვნელობა, ეს არის ასეთი იდეა, რომელიც არ გულისხმობს უმრავლესობის მხარეს მყოფნას, ხო, მუდმივად, რომ სადაც აი ბევრი, მრავალრიცხოვანი, ყველანი, არა. ყველას და უმრავლესობის манипуляციაზე ვლაპარაკობ, სადგან დემოკრატიული პროცესიდან უხლოკრატიულ პროცესს ქმნიან, ანუ ხალხის მმართველობიდან ბრბოს მმართველობის მოდელებზე გადავყავართ, თუ მცდელობა აქვთ ამის გადაყვანისა და ეს წლები ასე გრძელდება, კიდევ ერთხელ გვაფიქრებს, რომ როდესაც ადამიანები გველაპარაკებიან, თქვათ, წილხვედრობაზე და წილხვდომელობაზე, უპირველეს ყოვლისა, რომ ფუძე არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი ამ სიტყვისა, სადაც ადამიანებს უბრალოდ უნდათ წილი უნდათ აი ამ იდეებიდან, რომ ან რაღაცა კაპიტალის თვალსაზრისით, ფულის თვალსაზრისით, ან პოლიტიკური ქულების თვალსაზრისით და სინამდვილეში აქ მნიშვნელოვანი არის სიტყვა წილი და არა წილნაყრობა და არა ვთქვათ ქართლის ცხოვრების ცხადია ელემენტები. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტებია, რომელიც უკვე წლებია მიდის ეს პროცესები და შესაბამისად ეს ის პროცესია, რომელიც უკავშირდება რასაკვირველია თავისუფლების ტერიტორიების ახალი და ახალი ტერიტორიების მოპოვებას. იმიტომ რომ ესეთი ერთმნიშვნელოვანი არ არის თავისუფლება, ხო და თავისუფლება არ გულისხმობს სტატიკას, ისევე როგორც ისტორია არ გულისხმობს სტატიკას. ჩვენ ალბათ ეს განცდაც ჰქონდა, როდესაც 1991 წელს საბჭოთა კავშირი დაიშალა და სამწუხაროდ ჩვენთვის და ჩვენი ალბათ გარკვეული თვალსაზრისით ინფანტილიზმის, წინდაუხედავობის და სხვა სიტყვა არ მინდა ვიხმარო, იმის ბრალიც არის, რომ
იმ მოვლენას, რომელსაც თაობები ელოდნენ, ანუ საბჭოთა კავშირის დანგრევას და საქართველოს გათავისუფლებას, როდესაც ეს მოვლენა შედგა, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, ჩვენ ეს მოვლენა გამოგვეპარა. იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთის ხოცვა-ჟლეტით ვიყავით დაკავებული. სწორედ იმ ადგილას, რომელ ადგილზეც ცეკვას თვლიან ამორალურად ზოგიერთი დემაგოგები და ის კი აღარ ახსოვთ როგორ შევრყვენით თუ მაინდა-მაინც შერყვნაზეა ლაპარაკი, სწორედ 9 აპრილის ადგილი 2 წელიწადში ერთმანეთის ხოცვა-ჟლეტვით. მე ვგულისხმობ პუჩს, რომელიც მოხდა კანონიერი ხელისუფლების წინააღმდეგ და სადაც ინსპირატორი, რასაკვირველია და დამფინანსებელი სხვადასხვა ფორმით ორივე მხრისა, მაგრამ განსაკუთრებით კი პუჩისტებისა იყო რასაკვირველია ქართველი ერის კარგად მცნობელი, მისი ფსიქოლოგიის კარგად მცნობელი ჩეკისტური ასე ვთქვათ, ჩრდილოეთი, ხო? და შესაბამისად, როდესაც ჩვენ გამოგვეპარა ეს მოვლენა, დამოუკიდებლობის მოვლენა გამოგვეპარა, იმიტომ რომ ტყვეების ზუზოში ვერ გავიგონეთ, რომ საქართველო გათავისუფლდა. უფრო სწორად კი საბჭოთა კავშირი დაიშალა. და შესაბამისად, ჩვენ გვქონდა განცდა, როგორც ჩანს, რომ დამოუკიდებლობის მოპოვება ეს იყო კულმინაცია. სამდროში ყველაფერი დაიწყო. არ ყოფილა ეს ეტაპის დასასრული, ეს ყოფილა ეტაპის დასაწყისი და ეს ეტაპი დაიწყო ძალიან პრობლემურად, ძალიან დრამატულად, ამიტომაც მე ხშირად რაღაცაირად, როდესაც ჩემ რომანსაც ვწერდი, სულ ფიქრობდი, სულ გარკვეულ იდენტიფიკაციაზე ვფიქრობდი ჩემი თაობისა, ჩემ ქვეყანასთან. ანუ ქვეყანასთან, რომელთან ერთადაც ჩვენ ვიზრდებით. აი იმ ქვეყანასთან, რომელიც 1991 წელს დაიბადა. ანუ 80-იანების ბოლოს, ის საქართველო, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ. დიდი ისტორიის მქონე საქართველო, მაგრამ ის საქართველო, რომელიც აი აქ და ახლა იბადება და ზოგიერთზე უმცროსიც კი არის, მაგალითად ის საქართველო, რომელიც 91 წელს დაიბადა, ჩემზე უმცროსია. ის ჩემთან ერთად იზრდება და ჩვენ მასთან ერთად ვიზრდებით. შესაბამისად, როგორც საერთოდ ყველაფერს დის პროცესს ახასიათებს პრობლემები და ეს პრობლემები ძალიან მძიმე იყო საქართველოსთვის. პირველ ეტაპზე და ახლაც ეს პრობლემები გრძელდება, მაგრამ სხვადასხვა ფორმით, რასაკვირველია, სწორედ მე ვიტყოდი, რომ ჩვენი ინსტინქტით პროტესტის ასე ვთქვათ, რაღაცა თავისუფლების მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულების და სწორედ იმ ტრადიციის გათვალისწინებით, რომელიც ჩვენთან არის პროტესტის კუთხით, იმიტომ რომ პროტესტი ეს უკვე კულტურაა, ეს უკვე გარკვეულ დისციპლინას გულისხმობს, ქცევის მოდელს გულისხმობს, ხო? არიან ერები და სახელმწიფოები, რომელთაც ეს გამოცდილება არ აქვთ. და ზოგიერთი ძალიან გვიან შეიძენს ხოლმე ამ გამოცდილებას, ხო? აი ჩვენთან ეს ტრადიცია რა კი არსებობს, შესაბამისად ჩვენ მუდმივად გარკვეულწილად რაღაცნაირ მე ვიტყოდი რომ არ გვაქვს მიუხედავად პრობლემებისა ვერ ვიტყვით რომ ძალიან პესიმისტურა გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ფაქტია რომ ჩვენ რაღაცას მოვიპოვებთ ხოლმე. და მოვიპოვებთ სწორედ აი სხვადასხვა ფორმის თავისუფლებებს, მათ შორის ახლა დასასრულისკენ რომ წავიდე პრინციპში ლიტერატურაც ამის მაგალითია, ძალიან თვალსაჩინოა ლიტერატურული მაგალითებიც, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ რომ 90-იანი წლებიდან 2000-იანებიდან განსაკუთრებით ლიტერატურა, ტექსტი აღმოჩნდა ერთგვარი რაღაცნაირი ასე ვთქვათ, მანიშნებელი იმისა, თუ სად გადის თავისუფლების ზღვარი, როგორ შეიძლება რომ ადამიანებმა დაიჯერონ თუ რა დიაპაზონის მატარებელია თავისუფლება და ხშირ შემთხვევაში ლიტერატურა ატარებს ამ ნაღმებს, სადაც დემაგოგები და მონური ფსიქოლოგიის მქონე ადამიანები ფეთქდებიან, იცით? იმიტომ რომ ლიტერატურა როგორც ჩანს ყველაზე რადიკალურია, ალბათ ყოველთვის ასე იყო საქართველოს ისტორიიდან გამომდინარე, სადაც სწორედ დამოუკიდებლობა, სადაც იყო, იქ იყო სწორედ ქართული ლიტერატურა და ქართული ლიტერატურის მეშვეობით მოხდა სწორედაც იდენტობების შენარჩუნება, ახლაც 90-იანი წლებიდან 2000-იანებშიც ახლაც რაღაცნაირად სწორედ მწერალი ადამიანი, რომელიც სიტყვის თავისუფალი სიტყვის ფასეულობების დაცვით იცავს საკუთარ უფლებებს და საერთოდ ზოგადად იცავს მოქალაქის უფლებებს, ყველაზე მძაფრი რეაქცია ტოტალიტარულად მოაზროვნე ჯგუფებისა და სისტემებისა, ყველაზე მძაფრად ისინი რეაგირებენ სწორედ მწერლებს. აი ყველაზე ფუნდამენტალური ჯგუფები, რომლებიც უმეტესწილად ან ძალიან პრობლემური და მსუბუქი
ინტელექტის მატარებლები არიან რბილად რო ვთქვათ, ან არიან წაკეზებულები და დაფინანსებულები არიან სხვადასხვა სპეცსამსახურების მიერ, რომლებიც აი ამ ფეიკებს ქმნიან, ხომ? ამ ტრისხატების მოდელებს ქმნიან, რომ რაღაცნაირად სწორედაც რომ ბრბო მართონ იმ კუთხით, რომ რაღაცები შეაშინონ და შესაბამისად რაღაც გარკვეულ მიზნებს მიაღწიონ. ასე რომ საქართველოში კი ლიტერატურა ყოველთვის არის იქ, სადაც მართლაც არის რეალური თავისუფლება. ანუ ის რომ კონკრეტული მწერალი იცავს საკუთარ თავს და საკუთარ ტექსტს, ის იცავს ზოგადად გამოხატვის თავისუფლებას. რამდენად ის საკუთარ თავს იცავს, ზოგადადაც ფენომენს იცავს, იცით? და ყოველთვის ეს ხდებოდა. ეს ხდებოდა, ვთქვათ, ამ დროში მე ვისაუბრე, ვთქვათ, იგივე ჩემ ტექსტზე, სადაც მე შევეცადე, რომ ეს ფენომენი აღმეწერა და რაღაცნაირად გამეანალიზებინა კიდეც და სწორედად წერის დროს მომხვდარიყავი, რა ხდება ამ დროს, აი როგორც ერთ-ერთ ფილოსოფოსს აქვს ხომ ნათქვამი, რომ ჩვენ ობიექტს საგანს რეალურად აღვიქვამთ მაშინ, როდესაც მას პროცესში შევიმეცნებთ. ანუ მხატვარი რეალურად რაღაც ობიექტს რეალურად ხედავს მაშინ, როდესაც ის ამ ობიექტს ხატავს. ან მწერალი, რომელიც რაღაც მოვლენას აღწერს, რეალურად ამ მოვლენას შეიმეცნებს მაშინ, როდესაც ამ მოვლენას აღწერს, ხომ? შესაბამისად, აი ეს იყო დაკავშირებული, თქვათ, მე შემიძლია გავიხსენო სხვადასხვა ეტაპებზე, სხვადასხვა მწერლებთან მიმართებაში, თქვათ, ეს იყო, თქვათ, ერეკლე დეისაძის ცნობილი ტექსტი საიდუმლო სირობა, რომელიც რასაკვირველია მხოლოდ სათაური იქნა, წაკითხულიც ალბათ არაბეთ მხოლოდ გაგონილი და არავინ არ დაინტერესებულა იმით, თქვათ, რა ამბოხი ტრიალებდა ამ ტექსტში, ეს იყო, თქვათ, ზაზა ბურჭულაძესთან დაკავშირებული ამბები, ეს იყო, თქვათ, პაატა შამუგიესთან დაკავშირებული ამბები, ეს ხდება დღესაც ირიბად ცენზურა გრძელდება. აი ამას წინათ მეკითხებოდნენ, რომ ახლა ასეთი მოვლენები აღარ ხდებაო ქართულ ლიტერატურაში და ასე აღარ რეაგირებენ ქართულ მწერლებზე. ღმერთო ჩემო, როგორ არ რეაგირებენ, როდესაც ჩვენ გვაქვს ზვიად რატიანის მაგალითი, როდესაც საზოგადოების დიდმა ნაწილმა მას სისტემაზე და სისტემის პასუხისმგებლობაზე რომ არ ვილაპარაკო, საზოგადოების აბსოლუტურმა უმრავლესობამ განაჩენი გამოუტანა ზვიად რატიანს როგორც ანტიგმირს საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ გამოდებული მის მიმართ ნეგატიურად წამქეზებლური ვიდეოს შემდეგ. ანუ არავინ არ დაინტერესდა ზვიად რატიანი როგორი პოეტია, თავი რო დავანებოთ ყველაფერს, თუ რა ამბავი გადახდა მას თავს, რომ ის იყო მართალი და არა სისტემა, ამით არავინ არ დაინტერესებულა, იმიტომ რომ ისევ იყო წამქეზებლობა, ისევ იყო манипуляცია და ისევ ის იყო, რაზეც ჩვენ მუდმივად ვიმეორებ. არ წამიკითხავს, მაგრამ ვგმობ ფორმულა. მე შემიძლია გავიხსენო, თქვა, უფრო ნაკლებად შესაძლოა მტკივნეული ამბები, მაგრამ რაღაც კუთხით მე ვფიქრობ, რომ ესეც რეპუტაციული თვალსაზრისით პრობლემურია და მე რაღაცნაირად დავაკავშირებდი ლიტერატურულ ელემენტებთან, ხო, თქვათ, იგივე მელია ტულეფიას სკანდალი იქნება ეს თუ, თქვათ, რომელიმე ავტორის რაღაცა თუნდაც Facebook პოსტი, სადაც შესაძლოა მათ უბრალოდ პოლიტიკური თუ სხვაგვარი კარიერა დაემსხვრეთ, ხო, თქვათ, იგივე მელია ტულეფიას ავტორის, ასე ვთქვათ, მოღვაწეობა დრამატურგია რადიკალურად შეიცვალა მას შემდეგ, რაც ატყდა სკანდალი მისი ასევე ტრადიციულად არ წაკითხული ტექსტის გამო.